გამარჯვებული საქართველოს ლიდერი კოტე კემულარია ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო კოტე, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ელი თქვენი ლიდერის გათავისუფლებას ირაკლი ოქრუაშვილის ალბათ, მაგრამ თუ ელოდით სალომე ზურაბიშვილის ამ გადაწყვეტილებას დღეს? დღეს რა თქმა უნდა ძნელი სავარაუდო იყო რომ ასეთი გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული, მაგრამ რა თქმა უნდა ველოდით, იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო სურვილი თავად ქართული საზოგადოების და ჩვენი მეგობრების თქვენ მსოფლიოში. რა უნდა იყოს შემდგომ, თქვენ მოისმინეთ ირაკლი ოქრუაშვილის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ აგრძელებს ასე ვთქვათ ბრძოლას? რა გეგმები გაქვთ პირველ რიგში? რამე კონსულტაციას აპირებთ დაუყოვნებლივ პარტიაში, ოპოზიციასთან საერთო გეგმებს ადასტურებთ? რას იზამთ პოლიტიკურად თქვენი გეგმები მითხარით? ძალიან ემოციური იყო ეს ყველაფერი და ვლოცავ რა თქმა უნდა ირაკლის გიგის და ოჯახებს. რა თქმა უნდა ჩვენ ერთიანი პოზიცია გვაქვს. საბედნიეროდ ძალიან გაიზარდა ქართული პოლიტიკური სპექტრი ოპოზიცია ხელმძღვანელობაში და ძალიან დიდი მადლობა საზოგადოებას აი ესეთი უპირობო მხარდაჭერისთვის. რა თქმა უნდა ჩვენს საერთაშორისო მეგობრებს, რომელიც ჩვენი ქვეყნის მეგობრები არიან და არა რომელიმე ხელისუფლების. მე ვფიქრობ, რომ გაძლიერდება რა თქმა უნდა ქართული ოპოზიციური ქლიანად ზალა და ჩვენ მოგვეცემა საშუალება უკვე, რომ არა კონცენტრაცია გავაკეთოთ ციხეებზე და მუდმივად სასამართლოს ეზოში მოგვიწია დგომა თითქმის მთელი ამ წლის განმავლობაში, არამედ კონცენტრირდეთ სწორედ იმაზე, რომ ხალხს ჭირდება რა თქმა უნდა დახმარება. ახლა პირველ რიგში ლაპარაკები დახმარება. ყველას ჭირდება ეკონომიკური დახმარება. აბსოლუტურად თითქმის ყველა ოჯახს, რომელიც არ არის მილიონერი და არ არის ოცნებასთან დაკავშირებული და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს კარგია, რომ ეს გვიან, რა თქმა უნდა, ეს არის მათი მარცხი, რომ აიძულეს და სამთავრობა გაიგო, რომ პოლიტპარტნიორები ხავს მანამდე არ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ კარგია, რომ მიიღეს, იმიტომ რომ ახლა სამაო ეს დახმარებები გაიცნება სწორედ ყველა და იმისათვის, რომ საქართველოს მოსახლებას დაუდგეთ გვერდით ყველა ერთად და იქნებ თანხმობასაც მევაწიოთ, იქნებ ან ურჯულოებმა სხვა სახელს ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ ისაც დღეს კობახიძემ ილუღლუღა ბოღმიანმა სულ მოკლე კაცმა, ეს აღარაფერში აღარ ეტევა. მე ურჩევ მათ, ახალგაზრდები არიან, რომ ნუ დარჩებიან ამ ტალღაზე. ჯობია ისევ მოუძებნოთ საერთოდ და ვიაროთ წინ. დიდი მადლობა.